ამოტიურ პორტრეტს, რომელიც იერუსალიმის ჯვრის მონასტერში შემოგვჭა, ზუსტად იმ სვეტზე, სადაც ჩოთა რუსთველის ფრესკა არის გამოსახული, დიდი მნიშვნელობა აქვს იმ თვალსაზრისით, რომ მასზე გამოსახულია აფხაზეთის შუა გუმში დრანდის მთავარეპისკოპოსის გაბრიელ პატრაძის პორტრეტი. Da, ახლავ წარწერა ქართული, ამის დამხატავსა პატრაძესა დრანდელ მთავარეპისკოპოსა გაბრიელში და მისსა დედა მამათა შეუნდეს ღმერთმა. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აქედანაც ჩანს, ვისი იყო აფხაზეთი, ვინ იყო აფხაზეთის სამწყსო და რა უფლებები გააჩნია ქართველებს აი ამ დღეს.